Kartuli Otsnebis Khardamcheri ghonizdiebebi regionebshi gzeldeba, amjerat musikosebi martvel partias ghiam khardacheras tsalkasa da dmanishshi utskhadeben, ik chveni gadamghebits gupebits mushaoben da tsalkashia Anamberdzianishvili kholo dmanishshi Mariam Bugadze, tumtsa davitsqot tsalkits da Anamberdzianishvili tanas aghamshvilobs. Ben monazila batskatsvebebi khardacheras utskhadeben martvelgut chven kontsebis davorichebis dazgvande khardves saubres isini amoben rom martvelgutnolovadia kveganashi gzeldodiani chvidobis chenarchineba eti ukreoba da khitsebis tva evropashi soreda amidon khardvcheren khardul otsnebas tsetsalkashi dazgvebebi akhalgatrda aris shekrebili tven matatve saubres isini amoben rom ყველა ძალიან გჭირდება მშვიდობა და სხვა ევროპისკენ ღირსებით, სიკეთით და მშვიდობით რაც თავარია და ჩვენი სათქმელიც ის არის რომ ყველა მეთა დიდი სიყვარული მშვიდობით და ღირსებით ვიაროთ განვითარებისკენ. ჩვენი გზავნილი არის წინ ევროპისკენ და ევროპაში ცუს ყველას მშვიდობა და სიყვარული ერთმანეთის. მინდა აღნიშნო რომ პირველ რიგში ძალიან მიხარია აკოფნა და ჩემი ხალხის გვერდით დგომა, იმიტომ რომ ძალიან მნიშვნელოვანია ერთიანობა, ძალიან მნიშვნელოვანია ურთიერთპატივისცემა და რასაც პირველია აუცილებლად ღირსებით ყოველგვარი ყველაფრის გარეშე ერთიანობით და ურთიერთპატივისცემით სიყვარულით აუცილებლად უნდა წავიდეთ ევროპისკენ და მე ამის მჯერა რომ სწორედ ასე მოხდება. ძალიან მიხარია რომ იმართება ისეთი ღონისძიებები რომლებიც ჩვენს ქვეყანაში მშვიდობას განსაზღვრავს. ძალიან მნიშვნელოვანია ეგეთი ღონისძიებები, რომ ქვეყანაში იყოს მშვიდობა და ძალიან თავისუფლად ვიაროთ ეგეთ ღონისძიებებს. ჩვენს მშვიდობაა მშვიდობა და წინ ევროპისკენ არ დაწყალია მშვიდობა იყოს ქვეყანაში. რა თქმა უნდა, ყველამ უნდა მივიდეთ არჩევნებზე და უნდა დავაფიქსოთ ჩვენი აზრი. ძალიან მნიშვნელოვანია რომ იყოს მშვიდობა, შენარჩუნებული და ღირსულად ვიაროთ ევროპისკენ. ქართული ოცნების მხარდამჭერი ღონისძიება იმართება დმანისში, სადაც ჩემი კოლეგა მარიამ ბუღაძე მუშაობს. ადამიანი, რომელსაც უყვარს თავისი დმანისი, თავისი დმანისელები, თავისი ქვემო ქართლი, თავისი საქართველო. ქართული ოცნების მხარდამჭერ ღონისძიებას ამჯერად დმანისი მას მიწვევს. ღონისძიება დმანისში გახსნა ჯგუფმა ქუჩის მუსიკოსებმა, ცოტა ხანში სცენაზე გამოვა ჯგუფი გორდელაც. დღეს მოვისმინეთ პოლიტიკური განცხადებები სცენიდან და მთავარი გზავნილები, რომელიც შემსრულებლებს აქვთ. მე ღია მხარდაჭერა გამოუცხადეს ქართულ ოცნებას და თქვენს რომ წელს პრინციპულად მნიშვნელოვანია არჩევნები და საჭირო რომ გადაწყვეტილება იყოს ყველა ერთსულოვანი, რადგან შეძლოს ქვეყანა მშვიდობიანი გზით წინსვლა ევროპისკენ. აქ საკმაოდ ბევრი ადამიანია მოსული და როგორც ისინი ამბობენ, მოვიდნენ აქ იმიტომ რომ სურთ იცხოვრონ ისეთ ქვეყანაში, სადაც იქნება მშვიდობა და კეთილდღეობა. და მანამდე ვეგებებით დაში. იმისათვის რომ მშვიდობა იყოს. ამიტომ ჩვენ გული და სულით ვიზიარებთ გამგზავნილს, რასაც მშვიდობა ქვია და სიმღერით ავიტაცებთ აი ამ გზავნილს. ტრადიციული ოჯახიდან გახლავართ იმ კუთხით, რომ აი ეს ფოლკლორი ძალიან მნიშვნელოვანია და პირველი სიმღერა, რაც ვისწავლეთ სირთულეს, როცა შევეჭდეთ, ეს იყო ჩვენ მშვიდობა. შესაბამისად, რა ვიცი, თუ არ არის ქვეყანაში მშვიდობა, მაშინ არც განათლებისთვის არის დრო, არც მუსიკისთვის, არც ხელოვნებისთვის და არაფრისთვის, იმიტომ რომ ომის დროს ყველა კანონი დუმს. საქართველო დიდგანო ისეთ ქვეყანა იყო, რომ თავისი ღირებულებებით, თავისი ენით მამული და სარწმუნოებით მოდის და ეს ყველაფერი უნდა იყოს დაცული. საქართველოს წინაპრები იმიტომ იცავდნენ ჩემი აზრით, რომ ეს ყველაფერი შენარჩუნებულიყო. სცენას ამწუთებში ჯგუფი გორდელა იკავებს, ისინი შეასრულებენ ყველასთვის საყვარელ და ნაცნობ სიმღერებს. როგორც უკვე იცით, ქართული ოცნების მხარდამჭერი ღონისძიებები მთელი ქვეყნის მასშტაბით გაგრძელდება.